დაზიანებული აგერ ჩანს თვითონ რიტუალების სახლი განადგურებულია ფიზიკურად ამ ეტაპისთვის შეუძლებელია სოფელში გადაადგილება რომ დავათვალიეროთ კერძო პირების სახლები რომელიც არის განადგურებული ბევრი ნაწილიური ვახდილია ზოგი ზოგი ჩამოვარდა ჭერი და ასე შემდეგ ანუ ზარალი ამ ეტაპისთვის დიდია და ჯერჯერობით შეუძლებელია ამ ყველაფრის დათვლა და დათვალიერება ორი სადღაც ორის ნახევარზე იყო ეს ძლიერი ქარი, გუშინდელი დღიდან არის ქარი და დღეს სადღაც ორის ნახევრიდან დაიწყო სახურავის მოგლეჯა და ეგრეგ ჩემ ეზოში წამოღებული არის ყველაფერი, რა ვიცი, მხეებზე შემორჩენილი იყო ფიცრები და ეხლა ამ კაცებმა და იმათმა ჩამოხსნეს. ნანგრევი, მე ვიფიქრე შიგნით ამ ბავშვები იყვნენ რა, მე-10 კლასელები რაღაცას მეცადინეობდნენ რიტუალებში და ორი წუთის გამოსვლა და იმის გრევა ერთი იყო, მე ვიფიქრე სიომეთქი რა დაიღუპა მეთქი მთელი ბავშვები იქ და.